Aragorim șopeli, oerecle, mepe, unicaluri, sarkiva, masala, cartole, helmțepi, șesahepta, patarabis, didișeus, monacile, Dimitri, ahalaci, Gheorghe, Calumbias, rubrica și am bebe helone, bisesahepta. Este igniare sprinuale dasturi, misaro, me perecle, i oara marto, cargi, helmțipe, da sa helmțipos martuel, aramet alien cargi, șobelic, dam zrunueli, mamac. Sugadat asea, me amisi hrmat, am salvit cu un rogor, rom tu ojahši, sakutar, șuileptan, ojahis, ceureptan, vera, herheb, satana, drzurunui, sada, sitpos gamolenas, tsarmo udgenelea, da șeut rebelia, i ohirseuli politici, ohirseuli. Arghi jurnalisti, arasebos argumenti, rom arm calia, vermovicale, es araris, aranairi argumenti. Ai mepe erecles choreba da muhuaceoba, aris amisi sauketeso dasturi. Miuhedavat umzimesi chorebis regimisa, miuhedavat uamravi sakmisa, uamravi bzolisa, romelis am mepe gadaitana, is oveltuis aherhebda. Moițala de ezruna s-a cutar șuilepse. Prem de șemor cenilia, sfatașoris, me perecle, sara erti, țerili, șuilebisadmi, macioris, nabulara, tecle, batonișul isadmi, romelica e hlai cranse, mocians, dar romelica e recle, gansa cu trebuit cu guarda, da, gansa cu trebuit. Ane biurebda, da, cu enț armoid vinet, șoreuli, indoeti danatski, aherhebda, tecle, batonișul isadmi, țerile bigamo examna. Țerile biasea, da, sa taurebeli, da, sa taurebuli. Mami s-a dat dedis, Siharos, Shinagan Gulis Natels. Ai aseti epitetebit, am obda, Eric Lemepet, avis Kalishus, ai ha erti șemdegi slide, gamoșteba, mesaj soros, toro, guacionus, nahet, tecla, bicesa, teclas, mami sada de disiharos. Modit, ai ha șehedet rogor mi martas, tecunam. Mamis da dedis siharos, madlic, aloba da mșuidoba. Tek unav čemu, șeni sibrznit savseț igni momivida. Șen tuis, ahlap irskocna mi brzanebia, da čem smati vrat, deda șen ma gakocos. Eksi kargi proceuli gamo miksavnia. Hval htit, kideu bevr šakris hinus, da dašakrul nușs gamo gigzavni. Da, tu ești nepațicneva, maleț amova. Moglet, este în Libia, este sau câte sunt astorii, mi s-a rog, șoble, când s-a cutrebit Siria, s-a și unda mi acțiunt, avea ce ulep scura treba, când s-a cutrebit unda moe peron, da, avea ce sitvo unda gamu avlina. Erecle mundhonim șobeliciho, are pe crotrom, este în holod anebivreb, da, șuileps, ara, este mundhonim mamac cahtat, da, aia mi-a dat sturat, aia mi-a runul iachivis mergamot se moșe sa nișna. Zic și are erti documente, așa morcenili, da, erti macioris gamovarci, romazet tresminda, că s-au vrut să arăți levan patonișulis, hargis nusha, este gerecles, iroeli șuilis, hargis nusha, nu. Uplistul, mi-u hedevat im se rois pulsi reps, valdebulia, mepes ceabaro sangarișii, tu rași da harja puli. Modit ahla ekranze gamoćteba es documente, modit nahot șemdegi slide, nahet ramhela harjis. Nu schada, șemdeg ugari ceamonasvali. Șehedet glahas uboza. Șignit meidanze, ragața pulis nacele. An, magalitat,
ქუნგის ჭურჭელი იყი და ასე შემდეგ. Მოკლედ დეტალურად არის მოყოლილი ამბავი თუ რაში ხარჯავდა ერეკლე ბატონიშვილი ფულს და ეს საკმაოდ კაცრად იყო სამეფო კარზე კაცი. ანუ ეს არ ნიშნავს რომ სამეფო ფულის ხარჯვა ასე ადვილად შეიძლებოდა მერე რა რომ უფლისწული იყავი. მოდით ამ უნიკალური დოკუმენტის შესახებ მოусმინოთ ეროვნული არქივის თანამშრომელს მეფე ერეკლეს შესახებ ამ შესანიშნავი წიგნის რედაქტორსა და შემდგენელს. დღეს ჩვენი სტუმარი იქნება ის ქეთევან ასათიანი. მოდით მისი ინტერვიუ ნახოთ. კი ბატონო. Ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი გახლავთ ამ წიგნში. ეს არის ლევან ბატონიშვილის დღევანდელი გაგებით, რომ ვთქვათ, ხარცთაღრიცხვა. Ანუ მას აძლევენ თანხას, რომელიც ეკუთვნის როგორც ბატონიშვილს, მაგრამ აქვე არის დოკუმენტი, რომელშიც დაწვრილებით არის აღრიცხული, რაში ხარჯავს თითოეულ თეთრს, ასე ვთქვათ, რაში ხარჯავს ლევან ბატონიშვილი. დაწვრილებით არის ჩამწერ, ანუ ის როგორც ბატონიშვილი, მიუხედავად ისა, ის არის მეფის შვილი და თან პირველი შვილის, ვალდებულია, რომ თითოეული დეტალი მისი ხარჯებისა მოიტანოს და ამას პატიოსნად აკეთებს კიდევაც. ეს არის ვთქვათ მისი გასართობი მიმართულებები თუ ეს არის მისი ქველმოქმედების ხური გაკეთებული საქმიანობები. საკმაოდ დაწვრილებით არის საკმოტანი. ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტია. კიდევ ერთხელ უსვამს იმას, რომ ჩვენ საკმაოდ კარგი სისტემა გვქონდა აწყობილი. ეს ამას არ ჰქონდა ეს ქაოტური სახე და ეს ძალიან კარგად ჩანს ბატონიშვილების შემთხვევაშიც კი. ამ წიგში დაბეჭდილია კიდევ ერთი უნიკალური დოკუმენტი. ეს არის ერეკლე მეფის წერილი ავსტრიის იმპერატორ იოსებ მეორესადმე. ალბათ იკითხავთ, რა სურდა, რატო აგზავნი და ასე შორს ერეკლე მეფემ წერილებს. მოდით ახლა ეკრანზე გამოჩნდება ეს წერილი, რომელიც 1792 წლის 18 ოქტომბერს ავსტრიის მონარქისადმე არის გაგზავნილი. მე წაგიკითხავთ ამ წერილს და აი კახა, სალომე, მანიკა, ბახვა, მითხა, აი რო წაიკითხავ ამ წერილს, გეგონება რომ დღეს არის ეს წერილი დაწერილი. ანუ საქართველოს მაშინაც იმ გამოწვევების წინაშე იდგა, რასაც დღეს ჩვენ ასე აქტიურად უყურებთ. აი რას წერს მეფე ერეკლე ფრანც იოსებს: რამდენათაც ვცხოვრობთ ისეთ ადგილას, რომელიც გარემოცულია საფრთხით, თუ ჩვენ არ გაგვაძლიერებენ, მუდმივი საშიშროება გვემუქრება. ჩვენ არ ვართ აღჭურვილნი ძალით, რომ შევქმნათ ისეთი რიგის ჯარი, როგორიც ევროპას ახყავს. თანაფარდობის მიხედვით ჩვენ ჯერ კიდევ ცოტანი ვართ და მტერი გვჭარბობს. ღვთის წყალობით მოვიკრებთ ძალას მათ დასამარცხებლად. ჩვენი მოწინააღმდეგენი ვერ შესძლებენ წინააღმდეგობის გაწევას, თუ ჩვენ გვეყოლება დისციპლინირებული ევროპული რიგის ჯარი. ვინც უნდა დაგხმარებოდა, ისინი ნაკლებად გვეშველებიან და ამიტომ ჩვენ დიდ განსაცდელში ვარდებით უფულობის გამო. ამრიგად ვთხოვს თქვენს უდიდებულესობას და მოწყალე ხელმწიფობას, ერთი პოლკის ჯარის შესანახი თანხა მოგცეს ჩვენს გასაძლიერებლად. შესაძლებელია ერთ დღეს უზენაესი წყალობით თქვენი ძალების შესაბამისად ეს ქვეყანაც ჩადგეს ევროპის და ევროპის მეფეთა რიგში, მეფე ქართლისა, კახეთისა და სხვათა ერეკლე. ნატოში გაწევრიანებას ითხოვდა ფაქტიურად. ამობეჭდოთ და დავაგზავნოთ. 300 წლის წინ იმას გრძნობდა მეფე ერეკლე, რასაც დღეს ჩვენ ძალიან აქტიურად მიველტვით. დღეს მე მინდა გაჩვენოთ, რომ გეორგიევსკის ტრაქტატის გაფორმებას წინ უძღოდა ისეთი მოვლენები, რომლის შესახებაც ბოლო პერიოდამდე თითქმის არაფერი ვიცოდით და რას გულისხმობთ ახლა აკიხსნით. 1791-დან 93 წლებამდე ერეკლეს მხრიდან ევროპელ გვირგვინოსნებთან, მათ შორის ავსტრიის მონარქთან მიმოწერის განახლების პარალელურად გააქტიურდა რუსული იმპერიული ხელისუფლების მხრიდან ევროპული პერსპექტივის შემაფერხებელი ფაქტორები. რუსები ფეხდაფეხ მიყვებიან ევროპაში გაგზავნილ ერეკლეს ელჩებს და ჯაშუშებით მეშვეობით ცდილობენ მეფის წერილების ხელში ჩაგდებას. ამის საუკეთესო ილუსტრაცია ქართ-კახეთის მეფის მიერ ავსტრიის იმპერატორთან გაგზავნილი ფირმანების უცნაური თავგადასავალი. ამის შესახებ საჯაროდ პირველად მოუყვები. ეს ამბავი დიდხანს უცნობი იყო. სააშკარაოზე პირველად სულ რამდენიმე ხნის წინ პროფესორმა ნინო დობურჯგინიძემ გამოიტანა და ჩვენ
ჩვენ 3 წლის წინ, როდესაც ბრიტანეთის ეროვნულ ბიბლიოთეკაში ვმუშაობდი, ძალიან საინტერესო დოკუმენტები ვნახეთ და ისევ ვიმეორებ, ამ დოკუმენტების შესახებ თითქმის უცნობი იყო. ახლა მე შევეცდები ძალიან მოკლე დროში აგიხსნათ ეს დეტექტივის მსგავსი სიტუაცია. 1781 წლის მარტში, ანუ გეორგიევსკის ტრაქტატის გაფორმებამდე 2 წლით ადრე, ერეკლემ ერთ-ერთ იტალიელ ბერს, დომენიკოს, ავსტრიის იმპერატორის კარზე ელჩობა დაავალა. ელჩი ჩვენ რომში უნდა ჩასულიყო, პაპისა და კარდინალებისათვის ეთხოვა შუამდგომლობის წერილები ავსტრიის იმპერატორის სახელზე და დაუყოვნებლი უნდა გამგზავრებულიყო ვენაში. მას მიჰქონდა მეფე ერეკლეს რაღაცა წერილი. 1781 წლის 3 ივლისს კონსტანტინოპოლში ჩასული ერეკლეს ელჩი მოულოდნელად გარდაცვლილა. საარქივო დოკუმენტების მიხედვით ვერ დგინდება რა ვითარებაში გარდაიცვალა ერეკლეს ელჩი, სამაგიეროდ გვაქვს მიმოწერა, რომელიც ისევ ვიმეორებ პროფესორმა ნინო დობორჯგინიძემ გამოაქვეყნა, საიდანაც გებულობთ, რომ ვიღაცა საიდუმლო პირი აგზავნის წერილებს, მათი სახელები ამ წერილებში არ არის მოხსენებული, არც ის ვიცით, ვის კარზე მსახურობდნენ ეს ადამიანები, მაგრამ დანამდვილებით ვიცით, რომ ისინი ეწინააღმდეგებოდნენ ერეკლეს წერილების ავსტრიის ხელმწიფესთან გაგზავნას. პირველი ერჩის გარდაცვალების შემდეგ ერეკლემ ხელახლა გაგზავნა ევროპაში ახალი ელჩი, ეს იყო 1782 წლის 14 ნოემბერს. ამ მისიისათვის მან სახიფათო კონსტანტინოპოლს თავი აარიდა და ამჯერად აღმოსავლეთ ევროპის გზით გაამგზავრა ეროვნებით პოლონელი მუდმივა ჩვენი მეგობრები მისიონერი მაურო დე ვერონა. სამწუხაროდ არც ამჯერად გაუმართა ერეკლეს, საქართველოს საზღვრებს კი გასცდა მისი ელჩი, მაგრამ ევროპელ ხელმწიფეთა კარამდე მაინც ვერ მიაღწია, გზაში მოულოდნელად გარდაცვლილა. მისი ცხედარი 1783 წლის მაისში პოლონეთში აღმოაჩინა ადგილობრივმა მისიამ. იმავე წლის, უკვე 83 წელია, იმავე წლის 12 სექტემბერს ავსტრიის ელჩი პეტერბურგში ფრანც იოსებს ატყობინებდა. უბწყინვალესო, ღრმად პატივცემულო სახელმწიფოს მეთაორო, მოწყალეო ხელმწიფე. ჩემი უკანასკნელი ცნობების მიხედვით, რუსმა ობერლეიტენენტმა გადააწყვეტინა პრინც ერეკლეს რუსეთის ქვეშემრდომობა. დაკვირვებული მკითხველი ავსტრიის ელჩის წერილში ერთ მთავარ ფრაზას შენიშნავს: თურმე რუსმა ობერლეიტენანტმა გადააწყვეტინა პრინც ერეკლეს რუსეთის ქვეშემდგომობა. ამ დოკუმენტიდან ცხადია, რომ დასავლეთის მონარქებთან ერეკლე აქტიური კონტაქტის დამყარებას ცდილობდა, თუმცა როგორც ჩანს არც რუსეთის ჯარშუშობა და დიპლომატია იყო გულხელ დაკრეფილი. ამ გარემოების გამო ჩდება კითხვა, ხომ არ იღუპებოდნენ ასე მოულოდნელად საქართველოდან გაგზავნილი ელჩები, ან ვინ იყვნენ ის ადამიანები და ვის კარზე მსახურობდნენ, რომლებიც კატეგორიულად ეწინააღმდეგებოდნენ ერეკლე მეფის წერილების ევროპაში გაგზავნას. არსებობს უამრავი კითხვა და ეს კითხვები აყენებს კითხვის ნიშნის ქვეშ იმ მოსაზრებას, რომ ერეკლეს რუსეთთან კონტაქტი უალტერნატივო გამოსავლად მიაჩნდა. და მოჯადოებული წრიდან დღემდე ვერ გამოვედით. დიახ. მოდით ერეკლე მეფის საგარეო პოლიტიკის სამსჯელოდ დავპატიჟოთ სტუდიაში ქეთევან ასათიანი, ეროვნული არქივის თანამშრომელი, ამ შესანიშნავი წიგნის ავტორი. მეც მომეხმარეთ პირველად სტუდიაში სტუმარი, მიუხედავად იმისა, რომ დილამშვიდობი, დილამშვიდობა, ქეთევან, მობძანდი, დაბრძანდი, აგერ და პირდაპირ გადავალ კითხვაზე. ამ შესანიშნავ წიგში ძალიან ბევრი და საინტერესო დოკუმენტია, თუმცა მაინც რო გითხრა, როგორი იყო მეფე ერეკლეს საგარეო პოლიტიკური კურსი? პირველი, რაც შეინიშნება ამ დოკუმენტებში, რომელიც ჩვენ გამოვაქვეყნეთ, შევისწავლეთ და გამოვაქვეყნეთ ამ წიგნში, გახლავთ ის, რომ ის ცდილობს დაუკავშირდეს ყველას, ვისაც კი ხელი მიუწვდება, გაგზავნოს წერილები ყველგან, აბსოლუტურად ყველა მიმართულებით. არ არის განსაზღვრული მაინც და მაინც ერთია, თქვა, ან რუსეთი, ან ევროპა, ან აღმოსავლეთ. ის ცდილობს ყველგან იპოვოს გამოსავალი, რომ როგორღაც მისი ქვეყანა გადაურჩეს იმ კატასტროფას, რომელსაც ის უკვე ელოდება. არის უამრავი წერილი, რომელშიც ის იუწყება, რომ აღმოსავლეთიდან კელო სპარსეთიდან აღა მაჰმადხანი უკვე მოდის. ეს რამდენიმე წლით ადრეა, 5-6 წლით ადრე დაწერილი დოკუმენტები, და ის ითხოვს შველას, ის ითხოვს შველას გეორგიევსკის ტრაქტატამდე და მერეც. ანუ მანამდე ის მიდის უამრავ პირობაზე, მისათვის რომ
Ugurgați mohertes, mi-i coronizdatsua, nu, sacum, ce nu coronizdatsua, se tocat, magram șemde, gugă tractatis, da, de vis șemde, ghid, hozum, șesul, tractatis, pirobebi. Anu, im mitite boli pirobis mihedvit, ce nu, ce arabis gargon nacelep, sunt da, se tocat, dahmarba unda mi gură, ce dilo, ti da, da, veri mi gură, ti da, cum unda. Cuala de didi blefi. Tho nebi nandvilad midis adresat amda da es chanski da sam dokumentebshi ak aris Katerinis Serlis gamoqnebuli da tkmanda romelis pildeba bolo tsutamde rom daekhmareba es aris dokumenti dazerilia septembershi da septemberi mashi rosas uk aga Mahmadkhani modis da momdgaria karebze da randomime dghit adretski imperatrice asu tkvat iuqeba rom is daekhmareba ჩვენებს ჩარებით, თუმცა სამწუხაროდ ეს პირობა დარჩა და ერეკლეს სიტყვები რომ შესრულდეს როგორც იქნა ის რაც წერია ტრაქტატში, როგორც თვითონ ბრძანებს, დარჩა ხმალ ხაღადების სხვა. ჩვენ რაღაც კუთხით იმაში გავიზარდეთ რომ გვასწავლინდნენ რომ ერეკლე მეფის ტრაქტატი და რუსეთის მიმართა ეს ტრაქტატი დადებული იყო, იმიტომ რომ ჩვენ დაუმეგობრებული ყავით. რეალურად იყო ყველაზე დიდი გამოვალი მდგომარეობა და თან ყველაზე დიდი ბლეფი, ხო? აი, ქეთის მიერ ამ წიგში გამოქვეყნებულ და იმ წერილში, რომელიც ფრანციოსებისადმი არის გაგზავნილი 1791 წელს, იქ წერია: ვისგანაც დახმარებას ველოდით, ისინიც კი არ გვეხმარებიან. ქეთი, მოკლედ, კრწანისის ბრძოლაც მინდა ახსენო, იმიტომ რომ უნიკალური მასალებია ამ წიგში გამოქვეყნებული კრწანისის ბრძოლის შესახებ. კრწანისის ბრძოლასთან დაკავშირებული ერეკლეს დოკუმენტები, ორიგინალები, მისი ცნობილი ყანწებიანი ეგრო წოდებული ხელთვებით, ასე პირობითად ვეძახით ხოლმე, და აი ყველა წერილში ითხოვს კიდევ ერთხელ მეორებ დახმარებას, მაგრამ აქ არის დაწერილებით გაწერილი რა უნდა კონკრეტულად ერეკლეს ამ შემთხვევაში. Გაგზავნილი არის ხათაშორის ეს თხოვნები დახმარებისთვის ოსმალეთშიც, ევროპაშიც, რუსეთშიც, ყველგან აბსოლუტურად. ანუ კიდევ ერთხელ მეორე დამოკიდებულება ის, რომ თქვათ, რაც თქვენ ბრძანეთ წეღანზე, კრწანისის უფროსად ტრაქტატი დაიდო რაღაცა მეგობრობისთვის, რა თქმა უნდა, რაღაცა ვერ გეტყვით რა პირობებში იქნეს ნაფიქრი ეს მიმართულება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მთავარი მიზანი იყო ქვეყნის სამხედრო დაცვა. Ნამდვილად და ყველაზე მეტად ეს გამოვლინდა კრწანისის ომის დროს. კი ბატონო, მე სტუდიაში მინდა შემოვიპატიჟო კიდევ ერთი განსაკუთრებული სტუმარი, როგორც დუტას ხიტლაძემ პატარების დიდ შოუში უწოდა პატარა დიდი ისტორიკოსი. ის ჩვენთან ბრძანდებოდა სასახლეში, სხვათაშორის ეს წიგნი ბიბლიოთეკაში დაათვალიერა. მოდით ახლა მე ბატონ დემეტრე ახალაძეს გავიძახებ. დემეტრე, გელოდებით სტუდიაში. გელოდებით. განსაკუთრებულად გვიხარია. ძალიან გვიხარია ჩვენ. გელოდებით. მაგრესივი. დემეტრე, როგორ ახარ? კარგად. ხო არ გაგიჭირდა დილას ათკომა? არა. მაშინ მოდი, როგორც უკვე გამოცდილ ისტორიკოსთან შენთან გადავალ კითხვაზე. შენ ვიცი რომ ეს წიგნი დაათვალიერე, ვიცი რომ ძალიან კარგად იცნობ მეფე ერეკლეს ხვაც და როგორ შეაფასებ მას, როგორ ქართულ ხელმწიფეთ აღიქვამს ბატონი ერეკლე მეფეთა მეფე ერეკლეს. პირველ რიგში მოგესალმებით ყველას და დიდ მადლობას გიხდით მოწვევისთვის, რომ ასე გაგახსენდით, ეს შენ ძალიან დიდი პატივია. Da, სხვადასხვაის ვიტყვი რომ ერეკლე, ან ჩემი პირველი ვიდეო ინტერნეტში უკავშირდება სწორედ ერეკლე მეფეს და შეიძლება ვთქვა, მისმა უდიდებულესობა მომცა მე იმის ინსპირაცია, რომ ასე ჩართულიყავი და დაინტერესებულიყავი ისტორიით. ახლა რაც შეეხება კერძოდ ერეკლე მეორის ღვაწლს, ამაზე საუბარი შეიძლება ძალიან ვრცლად და შევეძები მოკლე ჩამოვაყალიბო ეს ყველაფერი. ვიტყვი რომ ერეკლე მეორე იყო ძალიან კარგი მონარქი. იგი დაჯილდოებული იყო პოლიტექნოლოგიური და დიპლომატიური ნიჭით. და აი მან იმდენი გააკეთა რომ თავის მოსისხლე მტერთან ნადირ შაჰთან გააბა კავშირი, ურთიერთობა და ეხმარებოდა მას ლაშქრობებში. და როგორც ვიცით, აღმოსავლეთ საქართველოს ირანის სახანოდ იწოდებოდა და ნადირ შაჰი მას დაუბრუნა აღმოსავლეთ საქართველოს ტახტი და მოგვიანებით თეიმურაზი და ერეკლე უკვე ქართლ-კახეთის მეფეებად გვევლინებიან. დიახ. და აი ამით
ერეკლე მეფემ ღირსება შემატა ქვეყანას და ხალხი სულიერად განამტკიცა და დაუბრუნა სიცოცხლის ხალისი. იმიტომ რომ ამბობდნენ ქართლკახეთში აღარ იცინოდა ხალხიო, არაფერი ქონდა და გასაცინიო. და აი სწორედ და ასე წარმოიგებდა ასეთ რთულ გეოპოლიტიკურ მდგომარეობაში. Man șea moa herha, da coeca ne șea una ciuna ena, amuli, sarți un oeba. Rogor cu coe moguia nebit cu ailiam. Da, ase vera ce e heba, ahla, erzot Georgievski tractat. Coai, tan, coai, interesiv, ce ni azri. Ai ase real rod postpactum gelo, ba isk argi gadat scoti levatu, sudi, italian martivia, da aba erec lesarec neboda napi, cristian am gadat scoti levas mire, da. Da, tânăt uimiți să rămâne bude scoașen trăvași. Ce ne-ați dat gamoval în drumare obai, co? Gamoval iar ramagram, anu, mai întâi religie am gădat scoit, ai mi tărat. Izil bășef tânda, Osman le tânk, abșef mai întâi supra, Cristian, Cristian nebi arci, da mai întâi buse. Aha, îmi epocași ședio, geune, ba Demetre, da, iki dan gamoi chedeu. Iar a iki ședio ar, mai întâi, ne va anu piricit. Șeile bat egan arastorat gaige, tundat ce mi kit xoara, anu, își coro, amas, sabjuta abșef dan მოყოლები გვასწავლიდნენ აულიდნენ რომ თითქოს დაომეგობდით და ეს მეგობრობა არ იყო ეს იყო რაღაც გამოვალი მდგომარეობა ერეკლე მეფემ სორი მე აბიჯი გადადგა უბრალოდ უბრალოდ ის მოატყუეს წაღრეთ მოატყუეს ამის თქმა მინდოდა შეიძლება წაღარ ეს რელიგიის მომენტი წაუძრებდა კი კი და ვეთანხმები რა თქმა უნდა უბრალოდ მოატყუეს ძალიან მოატყუეს ხო და რა ასევე რუსეთი ერეკლეს უფრო ევროპისაკენ გზადევლინებოდა ვიდრე რა თქმა უნდა ოსმალები და ყიზილბაშები მეთანხმები ერეკლე ხო საბოლოო მიზანი მაინც ქართველებისა იყო ევროპა და ჩვენ ამ გზაზე ვართ აი თქვენი დღეს მოყოლილი ამბები და ცხდებით რომ ძალიან სურდა ერეკლეს დაკავშირებულიყო ევროპის მონარქებს მაგრამ მე როგორც ვიცი ეროვნულმა არქივმა ჩემმა მეგობარმა ეროვნული არქივის დირექტორმა თეონაიაშვილმა და ჩემმა მეორე მეგობარმა ქეთევან ასათიანმა ჩვენი დემეტრესათვის მოამზადა საჩუქარი, იმიტომ რომ ეს წიგნი არ იშვიათობა, ეს არის უკვე ბიბლიოგრაფიული იშვიათობა, ასე რომ ეს საჩუქარი უკვე ადმოქცადა ნამდვილად იმსახურებ, ასეთი იყო ამბები ხელოვნების სასახლიდან დღეს მე ბატონი დემეტრე ახალაძე და ქალბატონი ქეთევან ასათიანი ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე სახელოვანი მეფის მეფე ერეკლეს უკდავი ღვაწლი. გადასარევიტო. მართლა პასუხი. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. დემეტრე ძალიან გვიყვარხარ და დემეტრე ახლოვანებულები ვართ, შედით მართლა. გულშემატკივრობთ და ასე შემდეგ და სამომავლოდაც მე მგონია რომ ეს ბიჭი იქნება ჩვენი სტუმარი არა. შეიძლება. შეიძლება. და მემატიანი. კი.